Tesco's წინასწარი მონაცემებით მეორე ტური გაიმართება ხულოს მუნიციპალიტეტში. Აქ არჩევანის გაკეთება მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწევს, ამჯერად ქართული ოცნებისა და პატრიოტთა ალიანსის გამგებლობის კანდიდატებს შორის. Როგორი იყო მოსახლეობის აქტივობა და როგორ ვითარებაში ჩაიარა ხულოში თვითმმართველობის არჩევნებმა? Ჩვენი რეპორტაჟი მაღალმთიანი აჭარიდან. Თვითმმართველობის არჩევნების წინასწარი შედეგების მიხედვით ხულოს მუნიციპალიტეტში პარტიები პატრიოტთა ალიანსი და ქართული ოცნება ლიდერობენ. Გამგებლობის კანდიდატებმა 50%-იანი ბარიერი ვერ გადაალახეს, რის გამოც მუნიციპალიტეტში მეორე ტურის ჩატარებას არ გამორიცხავენ. ლიდერებს რა თქმა უნდა გამგებლებში ბატონი ბესი ბაუჩაძეს ოცნების კანდიდატი იყო, რომელმაც 59.7% ხოლო ემზარ ბოლქვაძემ მიიღო 31.7%. Ასე რომ ვერცათმა კანდიდატმა ვერ გადალახა 50%-იანი 51%-იანი ზვარი და მე ფიქრობ რომ მეორე ტური ჩატარდება. Არჩევნების შედეგების შეფასება დღეს პატრიოტთა ალიანსში არის ურვეს. აქ მაცნეს სატელევიზიო კომენტარზე უარი უთხრეს. ხულოს მუნიციპალიტეტში მეორე ტურის ჩატარებას კოალიციაში გამორიცხავენ. ქართული ოცნების ხულოს შტაბის უფროსი ჯამბულ ხოზრებანიძე განმარტავს, რომ მიღებული შედეგების გასაჩივრებას პარტია სამომავლოდ არაპირებს. ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის ხულოს ორგანიზაციაში ფიქრობენ, რომ მართველი პარტია გამარჯვებას ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებით შეეცადა. საზაფხულო იალაღებიდან ჩამოყავთ ხალხი, აგიტ ბრიგადები ამ სამარშრუტო ტაქსებში არიან მობილიზებული და ამ ყველაფერს აი ასე მოძღვრავენ ჩვენ სამურჩეველს, სადაც კაცის არჩევანი კი არ არის, კაცის კედელთან მიყინება არის, რომ არჩევანი იზოლებით გააკეთოს. არჩევნები ფიქრობ, რომ ჩატადათ ძალიან კარგ და მშვიდ გარემოში. Რაც იყო ამ ხელისუფლების დაპირება, რომ არ იქნებოდა სახელმწიფო რესურსებისა და ძალოვანი სტრუქტურების გამოყენება არჩევნების პერიოდში, ეს ასე მოხდა. Ფიქრობ, ხალხმა გააკეთა არჩევანი, ჩვენ გასაჩივრებას არ ვაპირებთ. თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა 14.152-მა ამომრჩეველმა მიიღო. ხულოში საარჩევნო პროცესებს ადგილობრივი მოსახლეობა და მედია საშუალებების წარმომადგენლები დადებითად აბასებენ. ბევრ არჩევნებს მოვწრები ვარ, საბჭოურს, პროსაბჭოურს და თანამედროვეს, მაგრამ დღევანდელი არჩევნები ფრიად საინტერესოა და ლამაზია იმით, რომ არ ხდება ზეწოლა. Არჩევნები მიმდინარეობს შვიდ გარემოში, შვიდ ვითარებაში და ყველას შეუძლია თავისი ნების გამოხატვა. არანაირი ხელშეშლას ადგილი არ ქონია, უბნებზე იყო გადაადგილება თავისუფალი. მე მქონდა როგორც ჟურნალისტი იმის საშუალება, რომ გამეშუქებინა ობიექტურად მასალები, არანაირი ზეწოლაც არ ყოფილა. თვითმმართველობა 2014 საკმაოდ შვიდ ვითარებაში ჩატარებული არჩევნები მიასე შემიძლია შევაფასო. ხულოს მუნიციპალიტეტში 54 უბნიდან საჩივარი მხოლოდ 2 უბანზე დაიწერა. პროპორციული სიის მიხედვით მუნიციპალიტეტში კოალიცია ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ლიდერობენ.